Unda visaubrot Goris Kalta Gundisa da Abkhazeti Sakhomtsipo Ansambl Shamnabadas ertoblivi eksperimentuli konserti shesakheb romelits Goris Professional Sakhomtsipo Dramatul Teatrshi 25 noembers anu khval gaimarteba. Tsalian aktiurat mimdinareobs bolo samzadis ghonisdiebistvis da darzqnebuli bar smeneli iseve rogorts qoveltvis amjeradats motmeladelodeba matan shekhvedras. Siamonebit minda tsarmugidginots chveni arachuolobrivi stumrebi mashase Goris Kalta Kameruli Gundis samkhatro ხელმძღვანელი თეონა ცირამოა და ფოლკლორისტი ანსამბლ შამნაბადას ხელმძღვანელი დათო ცინცაძე. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაიღვიძეთ და შემოგვიერთით. ვიცით, როგორც უკვე ახსენე, ბართალს აქტიურად მიმდინარეობს სამზადისი შესაბამისად დროც, რა თქმა უნდა, ცოტა გაქვთ და მადლობა, რომ გვეწვიეთ. თეონა, თქვენგან დავიწყოთ საუბარი. ჩვენ ვიცით, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის თქვენი კოლაბორაციისა, თუმცა საინტერესოა ეს იდეა, როგორ გაჩნდა და რა იყო ამის საფუძველი, რომ ასეთი შესანიშნავი კოლაბორაცია გაგეკეთებინა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. იდეა გაჩნდა, შარშან ქონდა ჩვენ ერთობლივი კონცერტი შემოდგომის თბილისის ფარგლებში და იდეა იყო დათოსი რა. რაღაცა ეს იდეა მეც რო იტყვიან მიღრიტინებდა ხოლმე, მაგრამ რაღაც შიგადაშიგ დათოს რო დაუახლოვდი, მაგრამ დასწრებაზეა ყველაფერი, ხო იცით, ნათქვამი რო არის და დათომ დამასწრო და ნუ მე ავყევი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგრევე მივხვდი რომ ეს კონცერტი იქნებოდა აი ის რაც მართლა შარშან იყო და ხვალ წარვდგებით განახლებული რეპერტუარით, არც მე და არც დათოს არ გვიყვარს ეს ერთი და იგივე ტრიალი, ასე ვთქვათ, და ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ მაყურებელს რაღაცა პატარა დეტალი მაინც შევთავაზოთ სიახლის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და ხვალ ელოდება მაყურებელს მართლა ერთი დიდი სიამოვნება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ მობილიზაციას მოითხოვს ეს ყველაფერი ჩვენგან, ძალიან დიდ ენერგიას, მაგრამ ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენი გულშემატკივრებისგანაც მივიღებთ იგივე ენერგიას და ეს იქნება ძალიან დადებითი საღამო და როგორც ყოველთვის პრინციპში ეს ასე უნდა აღინიშნოს. ელოდები მე პირადად მართლა ერთი სული მაქვს როდის გავალთ სცენაზე. დათო, თქვენ როგორ აფასებთ ამ შეხვედრას? ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმ გუნდზე და იმ ანსამბლზე, რომ რომლებიც ბევრ ამას განსაზღვრავენ თანამედროვე ქართულ სცენაზე, ხო, და როდესაც რაღაცა იდეა ჩნდება, ამას ყოველთვის აქვს ხოლმე თავისი რაღაცა კონკრეტული მიზანი და ამოცანა. აი, დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ ფიქრობთ, მიაღწიეთ თუ არა სასურველ შედეგს და წარმატებით გადალახეთ თუ არა ეს პროფესიული გამოწვევა, მოდი ასე დავარქვათ ამას. მე მგონი, რომ ჯერ არა, იმიტომ რომ ეს იყო შესავალი გაცნობით, ჩვენ გუნდებმა გაიცნო ერთმანეთი, ჩვენ საზოგადოებას წარუდგინეთ ის ერთობლივი ბგერა, რაც შეიძლებოდა გორის ქალთა გუნდისა და შავნაბადას ერთობლიობით გამოწვეული ყოფილიყო და მე მაინც მგონია, რომ შემდეგი საეტაპო ნაწილი იქნება შემდეგ წელს, იმიტომ რომ იდეაში კიდე არის რაღაც ისეთი ჩანაფიქრი, რაც უკვე ქართულ ხალხურს და კიდევ სხვა იმნიშნულებს გააერთიანებს, ხო, ცოტა სხვა რაღაც გვინდა, უბრალოდ თავიდანვე იმით დაწყება, მე მგონი, რომ უბრალოდ წინარე პერიოდი ჭირდებოდა ამას. ასე რომ ეს წინარე პერიოდი ისე დატკბა და გატკბა, რომ აგერ მესამედ ვატარებთ ამ კონცერტსა, სადაც უთხოვნა დიდია ფაქტია, იმიტომ რომ რამდენიმე დღით ადრე გაქრა ყველა ბილეთი, ჩვენც ვეძებთ ბილეთებს და აღარ გვაქვს. მოკლედ, დიდი სიამოვნებაა და დიდი პატივია, მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ვიქნებით გორის ქალთა გუნდთან ერთად სცენაზე. ასევე ჩვენთვის ასე. და ეს არის ის კონცერტი, რომელიც საზოგადოებრივმა მაუწყებელმა კახიძის დარბაზში შემოდგომის თბილისის ფესტივალის ფარგლებში პირველმა გადაიღო და მაუწყებლის ეთერით უყურა ყველამ, თუმცა ახლა განახლებული რეპერტუარი გვექნება, რაც საწინდარია იმ საომავრო მთავარი სრული კონცერტის, რასაც ფიქრობთ. აი, რეპერტუარის ჭრილშიც რომ ვისაუბროთ, საინტერესო ამ თქვენმა ერთობლიობამ და კოლაბორაციამ ჟანრობრივად თუ შეცვალა რეპერტუარი ვახსენე წარდგენაშივეც, რომ ისეთი ექსპერიმენტალური იქნება. აი, საინტერესო ამ კუთხითაც რომ ვისაუბროთ. აი, მე ვიტყოდი დაგასტა. მე ვიტყოდი რა, სიცი რომ აი ჩვენ რა თქმა უნდა ვერ შევიცულებით, როგორც ესეთი ჩვენი მიმართულება გვაქვს შავნაბადას თავისი, მაგრამ აი საინტერესო ის არის ზუსტად ჩვენთვის, როგორც ხელმძღვანელებისთვის, რომ წეღან რაც თქვა იმ დეტალს მინდა რომ კიდე უფრო განვავრცო, რომ კიდე მესამე ჟღერადობა მივიღეთ ჩვენი შეერთებით რა, ხო ხვდებით? აი მესამე ბგერა მივიღეთ. აი ორი ბგერა გქონდა და თითქოს კიდე მესამე გამოიძერწა, ძალიან საინტერესო. შერეული გუნდის ჟღერადობა კიდე სხვა ფერებია რა და
მე პირადად ძალიან სიამოვნებს აი ამ ფერებს რომ ვისმენ ხოლმე რეპეტიციაზე და თუნდაც კონცერტზე და გარდა ამისა შავნაბადამ სხვა ბგერა მიიღო გორის გუნდთან მუშაობის შედეგად ასევე ჩვენ სხვანაირად ღირს აკადემიური ნაწარმოები ჩვენი მეგობრობა მოყვა საერთოდ აი მე დამჭირდა სიღრმისეული მეგობრობა ასე ვთქვათ რა მე დამჭირდა ფოლკლორი შვეიცარიაში ქონდა გასტროლი და იქ მოგთხოვეს ერთი განყოფილება ქართული ხალხური სიმღერები და ეხა მე შეიძლება რაღაცა მღერი მაგრამ ფოლკლორისტი არ ვარ რაღაც დეტალებში ეჭვი მეპარებოდა რაღაცეებში და მინდოდა რომ დათოს გადაეხედა ამ ყველაფრისთვის რა და დათომ აი რა ვიცი ძალიან ამომიდგა მაშინ ხარში ძალიან დიდი სითბოვიგძენი გარდა იმ ცოდნისა რაც მას გააჩნია და ანუ ჩვენც გადავეწყეთ ესე არ არის რა ყველაფერს თავისი სტილი აქვს ყველაფერს თავისი მანერა აქვს შესრულების და მასე არ არის რომ უცებ გამოგივიდეს ყველაფერი რა ძალიან დიდი დაკვირვება გჭირდება ჩვენც რომ იმ ფოლკლორულ სტილში ჩავჯდეთ და მანერაში და არტიკულაცია შესაბამისი იყოს და ასე შემდეგ და რა ვიცი მე მგონი რომ ვართმევთ ორივე გუნდი განცდა პირველად როცა მივედი მათ რეპეტიციაზე მე მინდა არ ვიცი როგორ გაუზიარო ყველას მაგრამ როცა გურის გუნდის წინ ოდესმე ვინმეს თუ მოგეცემათ ეს ბედნიერება რომ ოდნავ ხელი მაინც გაიქნიოთ მიხედვით რომ სხვა სამყაროა მეორე მხარეს რაც შეიძლება ალბათ არაერთ გუნდთან მათ შორის რა ვიცი დირიჟორობის ნაწილი ხალხურ სიმღერაში გაცილებით ნაკლები სპეციფიკის არის თუმცა ეს არის გუნდი აი სადაც შემთხვევითაც რომ რაღაც ხელი ოდნავ გაგექცეს საერთოდ სხვანაირად რეაგირებს გუნდი და ეს მართლა საოცარი გუნდია საოცარი ბედნიერება მათთან ერთად მუშაობა აბსოლუტურად ყველაფერში გეთანხმებით კოლაბორაციის ჭრილში გამომდინარე იქიდან რომ ამ სფეროსთან მეც მაქვს შეხება ხვდები რამდენად დაავადებული შეფასება იყო რომ მეც მაქვს შეხება რაღაც თვალსაზრისით ხო არტისტისთვის მომღერლისთვის შემსრულ არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი რომელიც ამ სფეროში მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს კოლაბორაცია სხვა არტისტებთან ელემენტარული მოტივაციისთვის და რაღაცა სიახლე ახალი სიტუაციისაც გინდა თქვა. აი ეს ყველაფერი მოხდება ხვალ კიდევ ერთხელ უნდა უთხრათ იქამდე სანამ მაყურებელი და მსმენელი მოისმენს აი ამ არაჩვეულებრივ ერთობლიობას ჩვენც შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. შევთავაზოთ კონკრეტულად ეს სიმღერა ვენგარა არ შესრულდება თუმცა უკვე იმდენად დაგვიბრგოლოთ და რეპერტუარი ერთობლივი ნამუშევრები. სიახლეები მოვიტოვოთ ყვალისთვის. ასე ჯობია. კი ბეტონო და აუცილებლად მინდა მოვიწვიო გიგა ჩიგოგიძე შავნაბადას სოლისტი და აი ასეთი შესანიშნავი ერთობლიობით გვინდა აქვე დავემშვიდობა ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის. იმედია დღევანდელი ეთერიც იყოს საინტერესო. ანუ თაკავანძე ელენე კავანდაძე ვიყავით თქვენთან ერთად. ჩვენ დაგემშვიდობებით და გიტოვებთ არაჩვეულებრივ შესრულებას. Скажи, что
you.